Ახალი კორონავირუსის 9 დადასტურებული შემთხვევა და მათგან 8 გამოჯანმრთელებული ადამიანი. ასეთია ეპიდსიტუაცია ქალაქში, რომელშიც 120,000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. ამასთან, სულ ცოტა ხნის წინ საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე ცნობილი გახდა გადაწყვეტილება, რომ 14 მაისიდან ჩაკეტილი რუსთავი გაიხსნება და გადაადგილება სრულად აღდგება. ჩვენ ღია ეთერის სტუდიაში გვერდდება რუსთავის მერი ირაკლი ტაბაღუა, რომელიც მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით საკუთარ პოზიციას გაგვაცნობს. ბატონო ირაკლი, უპირველეს ყოვლისა მინდა მოგესალმოთ და მადლობა გადაგიხადოთ, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. მოგესალმებით, მადლობა თქვენ, რომ მეძლევა საშუალება უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდო ჩვენი ქალაქის მაცხოვრებლებს. ბატონო ირაკლი, ჩვენ ვიცით, რომ 15 აპრილს ჩაიკეტა საქართველოში 4 დიდი ქალაქი, მათ შორის ერთ-ერთი იყო რუსთავი და შემდეგ მოყვა საზოგადოების არაერთგვაროვანი მოსაზრებები ამ გადაწყვეტილებას. ახლა კი მთავრობის გადაწყვეტილებით პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ 14 მაისიდან რუსთავში გადაადგილება აღდგება. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ გადაწყვეტილებას და რამდენად საჭირო იყო არსებული ეპიდსიტუაციის გათვალისწინებით, რომ მიღებულიყო შესაბამისი გადაწყვეტილება? დამეთანხმებით ალბათ იმაში და ყველანი თანხმდებით, რომ გადაწყვეტილების მიღებას წინ უსწრებს ძალიან ბევრი ანალიტიკური პროცედურა და ძალიან ბევრი რისკ ფაქტორის და პრევენციის განსახორციელებელი ღონისძიებების, ესე ვთქვათ, სტატისტიკა, რომელიც ჩამდება, ხდება, ესე ვთქვათ, რისკ ფაქტორებად დაყოფა და იმ პრევენციული ღონისძიებების და იმისთვის, თუ ისთვის არის ესა თუ ის ქალაქი მზად ყველაზე, ესე ვთქვათ, ცუდი სიტუაციიდან გამომდინარე. გამომდინარე აქედან ეტაპობრივად ჩვენ ნახავთ, რომ ამ მიდგომამ გაამართლა და ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, საკითხები ავირიდეთ თავიდან, რომელსაც შეიძლება უფრო რთული შედეგი მოხდოდა და ეს რთული შედეგი აისახებოდა არა მარტო ქალაქზე და ქალაქის განცხოვრებებზე, აისახებოდა იმ დიდ საწარმო სტრატეგიული მნიშვნელობის ქარხნებზე, რომლებიც ამათამდებდეს არ გაჩერებულან და ფუნქციონირებენ და ამათამდებდეს ალბათ, რომ იქ დასახლებული ადამიანების რიცხვი რამოდენიმე 10,000 ადამიანს აჭარბებს და ესეც, რა თქმა უნდა, ყველაფერი გასათვალისწინებელი იყო და ამ კუთხით ვფიქრობ, რომ ეს პოლიტიკა, რომელიც კალკულაციაზე და სტატისტიკაზე და შესწავლის ანალიზზე დაფუძნებული განხორციელდა, დამაკმაყოფილი და დადებითი. გასაგებია. ბატონო ირაკლი, არაერთხელ აღინიშნა, რომ რუსთავში მომიჯნავე მუნიციპალიტეტებისგან განსხვავებით პოზიციური ტენდენცია ნარჩუნდება ეპიდსიტუაციის გათვალისწინებით. 9 დადასტურებული შემთხვევა, აქედან 8 უკვე გამოჯანმრთელებული. აი, თუ შეგიძლიათ გვითხრათ, ბოლო ახალგაზრდა მამაკაცის შემთხვევაში მიმდინარეობდა ღრმა ეპიდემიოლოგიური კვლევები იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის ინფიცირების წყარო, თუ გახდა ცნობილი ამ დროისთვის და ამასთანავე მაინტერესებს, თუ გაქვთ ინფორმაცია მასთან მჭიდრო კონტაქტში მყოფი პირების თელობის მდგომარეობაზე. მინდა გითხრათ, რომ საზოგადოებრივმა ჯანდაცვის სამსახურმა, რა თქმა უნდა, ყველა სამსახურებმა, რომელიც პირველ ეტაპზე აკეთებს კვლევას და იღებს ინფორმაციას ახლო კონტაქტებთან მიმართებაში და გარე კონტაქტებთან მიმართებაში, რომელშიც თავიდან ბოლომდე მუნიციპალიტეტი ჩართულია, მართლაც დიდი სამუშაო გაწია ამ ეტაპზე. მინდა გითხრათ, რომ ის კონტაქტები, რომელიც მოძიებული იქნა აბსოლუტურად არცერთ კონტაქტს არ დაუდასტურდა ვირუსის არსებობა, მაგრამ მთავარი ალბათ აღმოსავლური წერტილი, რასაც ჩვენ დაზედაც ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას, ეს არის წყარო ინფექციის წყარო, რომელიც დღემდე არ არის ცნობილი. რაც შეეხება მათ მდგომარეობას პოზიტიურ რეჟიმში, მათთან არის კონტაქტი და პროცედურებს, რომელიც პროცედურებშიც ჩართულია სამედიცინო პერსონალი, იწვევს, ესე ვთქვათ, ზედამხედველობას. რაიმე სიმპტომის გამოგონის შემთხვევაში აუცილებლად გატარდება უკვე შემდგომი ღონისძიება. ამ ეტაპისთვის ჯერ რაიმე საგანგაშო მდგომარეობა არ ჰქონია ახლო კონტაქტებთან ყოფნა. და ჯამურად, ბატონო ირაკლი, სრულად თვითიზოლაციაში რამდენი ადამიანია ქალაქის მასშტაბით ამ დროისთვის? თვითიზოლაციაში ჩვენ მინდა შევახსენოთ ჩვენ მაყურებელს, რომ ვიცით, რომ
დასავლეთის და აღმოსავლეთის ესე ვთქვათ გადამზიდავი მანქანების პირპარკი შეიქმნა, ესეც ერთ-ერთი სტრატეგიული მნიშვნელობის არის ქვეყნისთვის, იმიტომ რომ რაც ექსპორტზე და იმპორტზე და ტრანსპორტზე, ტრანზიტზე საქონელი დადის, მძღოლები კონცენტრირებული არიან დასავლეთის მიმართულებით ქალაქ ფოჩში, რუსთავის მიმართულებით ქალაქ რუსთავის მიმდებარე ტერიტორიაზე და გამომდინარე იქიდან, რომ იქაც განსაზღვრული წესია, რომელიც ითვალისწინებს როგორც იქვე არსებულ სასტუმროს საკარანტინო ზონის გამოყენებას და თვითიზოლაციას. ამ შემთხვევაში თუ გავითვალისწინებთ და თვითიზოლაცია თავიდან ბოლომდე ჩვენი ქალაქის მასშტაბით რაოდენობას ვითვლით, თვითიზოლაციაში იმყოფება ამ ეტაპზე 9 პირი. გასაგებია. ასევე მინდა ვისაუბროთ სოციალური დახმარების პროგრამებზე, რომელიც, როგორც ვიცით, პრევენციის ღონისძიების მიზნით პირველივე ეტაპიდანვე ამუშავდა ქალაქში. ამ დროისთვის სულ რამდენმა ადამიანმა მიიღო პროდუქტებით დახმარება და ვიცით კიდევ, რომ დამატებით მედიკამენტური დახმარების პროგრამაც ამოქმედდა მუნიციპალიტეტში და ამაზეც რომ გვესაუბროთ, რამდენმა ბენეფიციარმა ისარგებლა ამ პროგრამით. ჩვენ რამოდენიმეჯერ განაცხადეთ, ალბათ ეს პოლანდელი აღდის დაწესებულების გარეშე ბენეფიციარების პირდაპირ რაოდენობა არის 11500 პირი, რომელთანაც მოხდა სასურსათო კალათის ესე ვთქვათ პირველი დახმარების მიწოდება. გარდა ამისა, ჩვენ ბიზნესთან ერთად და მათთან თანამშრომლობით გავაჩინეთ პროგრამა ბავშვთა კლუბის, სადაც შეეძლოთ ესე ვთქვათ დაინტერესებულ პირებს მერიასთან თანამშრომლობის მემორანდუმის საფუძველზე მოეხდინათ თანხების აკუმულირება და მესამე პირად ჩაერთო ის აპტიაკი, რომელიც უზრუნველყოფს ბავშვთა კლუბით მომარაგებას ამა თუ ამ ბენეფიციარის და ამას ემატება წამლების პროგრამა, რომელიც ძალიან აქტუალური გახდა და უკვე ესე ვთქვათ ბენეფიციარების რაოდენობა 650-მდე ავიდა. ავწყვეტოთ ჩვენ მუშაობას მაქსიმალურად ვცდილობთ და მაქსიმალურად ვმუშაობთ იმაზე, რომ იმ ბენეფიციარებს, ვისაც ყველაზე ძალიან სჭირდება და ეს საჭიროება, ეს დახმარება, რომ იმ ადამიანებს აღმოჩინოთ დახმარება და თავიდან ბოლომდე თანხები იხარჯება მერის სარეზერვო ფონდიდან და იხარჯება შემოწირულობების, როგორც ბიზნესის, ასევე თანამშრომლების, რომელიც მართლა ძალიან აქტიურად ჩართული არიან და ეძლევა საშუალება, რომ დიდი მადლობა უნდა უთხრამათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სამუშაო გაწია ამ კუთხით. არა მარტო ის რომ საკუთარი ხელფასიდან ყოველთვიურად აკეთებენ აკუმულირებას თანხებით და ხმარებიან იმ პირებს, ვისაც ეს სჭირდება. გარდა ამისა, ესე ვთქვათ, მათ მიერ ხდება ორგანიზებულად ამ სასურსათო კალათების შეკუთვა და ადგილზე მიტანო ბენეფიციარები, როგორც ბავშვთა კლუბის, ასევე წამლების. ბატონი ამირან გამყრელიძე ბრძანდებოდა ქვემო ქართლის მხარეში და არსებული ეპიდსიტუაცია შეაფასა და მან თქვა, რომ მხარეში უნდა გაძლიერდეს ჯანდაცვის ვერტიკალი და ასევე განაცხადა, რომ თითოეულ მერს უნდა ყავდეს მიმაგრებული ერთი ადამიანი, ეგრეთ წოდებული მარჯვენა ხელი, რომელიც დაეხმარება ეპიდსიტუაციის მართვაში. ჩვენს ქალაქში რა მდგომარეობა ამ კუთხით და როგორ ხდება თქვათ ამ ფუნქციების გადანაწილება და არსებობს თუ არა ეს ადამიანი, ვინც თქვათ თქვენ გეხმარებათ და არის მარჯვენა ხელი, რომელიც გეხმარებათ არსებული ვითარების მართვაში? ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე, ჩვენ მარტო ეხლა არ დავინახეთ ამ სამსახურის საჭიროება. ეს სამსახურის საჭიროება, როგორც უფლებისმოსილება შედგა ჩემი, დავინახეთ და ჭიდრო თანამშრომლობიდან გამომდინარე ეს პრობლემა ჩვენთან არ დამდგარა და შესაბამისად არ დაგჭირებია რამე განსაკუთრებული სიახლის და განსაკუთრებული პიროვნების გამორჩევა ან დანიშნულ, რომელიც ამ ყველაფერს მიხდება. ჩვეულებრივად, როგორც მე, ისე ჯანდაცვის სამსახურის უფროსი და მისი ნების მიერ თანამშრომლები, რიგითი ერთმანეთ ერთ შეთანხმებით მუშაობ. იქ თანამდებობის დანაგებს არ აქვს მნიშვნელობა, რა ერთი საქმე და ერთად ვაკეთებთ ყველა ამ საქმეს. გვეხება ეს თემა, რა კუთხით გვეხება გადანაწილებული ფუნქციები და ამ კუთხით შეჯამება, ერთად განხილვა, გაანალიზება და
სწორი მიმართულებების მიზნით. მინდა გითხრათ, რამდენ საწარმოს აქვს ეკონომიკური საქმიანობის უფლება ქალაქის მასშტაბით მიღებული და ამავდროულად შეგეკითხებით ღია ტიპის აგრარულ ბაზრებთან დაკავშირებით, დღეს სიახლეა სტამბოლის აგრარული ბაზარიც გაიხსნა და თქვენ უწევთ ძალიან აქტიურ მონიტორინგს და მუნიციპალიტეტი არის ჩართული, ვიცით უკვე ამის შესახებ, რომ გითხრათ, რამდენად დაცულია და ახერხებენ იქ როგორც მომხმარებლები, ასევე მოვაჭრეები, რომ შესაბამისი რეკომენდაციების გათვალისწინებით წარიმართოს პროცესები. დიდ სტრატეგიულ წარმოებებთან დაკავშირებით შვიდზე გაეცანება თვა ერთ-ერთ საწარმოს თავისი ფუნქციონირებიდან გამომდინარე არ ჩერდებოდა ეკონომიკის სამინისტროს დარგობრივი ნებართვის გაცემა და ემატა ორი წარმოებას, ესე ვთქვათ, ნებართვა გაეცა ორ წარმოებაზე ამ კუთხითაც სხვადასხვა სტრუქტურულ ერთეულებთან ერთად მუნიციპალიტეტის ჩართულია ხდება კონკრეტული საწარმოების შერჩევა განცხადების მიხედვით და ადგილზე მუნიციპალიტეტის მიერ ხდება იმ კითხვის შესება და იქ არსებული მდგომარეობის გადატანა ესე ვთქვათ ოქმის სახით. დიახ, ჩვენ ვიცით, რომ ორი ტიპის, ორი ღია ტიპის ბაზარი ფუნქციონირებს ამ დროისთვის. კიდე თუ იგეგმება ქალაქის მასშტაბით სხვა სავაჭრო ობიექტების გახსნა, ღია ტიპის სავაჭრო ობიექტების. ჩვენ ხა აგრარულ ბაზარს ვეხებით და ღია ტიპის ბაზარის გაიხსნა რამდენიმე დღის უკან, მაგრამ ეს თუ კიდე გავიდა უკვე და დახურული ბაზრებზე დიახ შევიდა რეგულაცია, აქ არის დახურული ტიპის ძველი რუსთავის ბაზარი და სტამბოლის ბაზარი, რომელმაც ასე ვთქვათ, გუშინ გაიარეს ეს პროცედურები, გაიცა შესაბამისი მოგვარტვა და რა თქმა უნდა, არკაც ჩვენ მსათვარდ ნებისმიერ თანამშრომლობაზე. მინდა ასევე გითხრათ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებთან დაკავშირებით, აი ამ დროისთვის რა სამუშაოები მიმდინარეობს და რომელ ობიექტებზე, თუ რომ გითხრათ დეტალურად. ჩვენ ახლა რო გავყვეთ, გვაქვს თითქმის პირველი ეტაპი დასრულდა ავტობუსების ახალი გარეჯის მშენებლობის 4 ეტაპად არის დაყოფილი ინტენსიურად მის სამუშაოები. კოსტავის გამზირი დასასრულს მივახოთ და ძალიან ძირედი სამუშაოებია დარჩენილი და გარკვეული ტიპის ხარვეზე საცოლება როგორც ფასადის ცალკე კომპანიაა ორნაწილად დაყოფილი ეს პროექტი. მე ცალკე საგზაო ინფრასტრუქტურას კონსტრუქციას აწყობს. ჩეკასის ტროტუარების რეაბილიტაცია მიმდინარეობს, არ შეფერხებულა ეს მუშაობები. კვიც მარცხენა სანაპიროს კიდე ეზოების რეაბილიტაცია მიმდინარეობს და აქაც ალბათ ამინდის გამო იქნება შეჩერება, სხვადასხვა ტიპის შეფერხები აქვს, ფინანსური პრობლემები ან მასალების კუთხით და აფეთქება. შვიდობის ქუჩის რეაბილიტაციის ნაწილი, სექსუალური აქტივობის ნაწილის შეუფერხება მიმდინარეობს, საბავშვო ბაღის რეაბილიტაციის პროცესზე გადაწყვეტილი ბაღის შეუფერხება მიმდინარეობს. და უცი რაღაც განსაკუთრებული არ ქონია. ლეონიდის სკვერის საბავშვო მიმდინარეობს. პატარა შენიშნები და კორექტირების შემთხვევით პროექტში შეიძლება ამ პროცესის გამო რაღაც შეიძლება ერთ-ერთ გადაკეთება პროექტის პროცესში შეჩერდებული იყო, თუმცა სამუშაოები განსახორციელებული ბევრი ამაზე ისე კონკრეტული ცვლილების გამო გაჩერებული პროექტი ისეთ რომ არ მოხდა. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, რომ დაგვითმეთ თქვენი დრო და გისურვებთ წარმატებებს. კარგად ზრუნავთ.